ხელა იარაღი. იქნება ალბათ ერთი 150 გრამი. ოღონდ მართლა რა, აი სუპერ მსუბუქია მე ესეთი იარაღი, არა პატარა იარაღი და რამე მსუბუქი მინახია, მაგრამ იმის თაობაზე რომ აი ესეთ ვაზნებს ისვლის. თვითონ იარაღი ამხელა. პატარა არ არის. აი თითებს ვერც ვაწვერ რა იმხელა. მაგრამ აი ესეთი ტიპია რა. მოდი კაი. ვილაპარაკო თვითონ იარაღზე. განხილვის წინ ზოგი მწერს რომ რატომ მიუშვი რომ ოპერატორს? ხო, ვანოც ის მჭირს რა, ჭირი და უნდა მოქლა. მე პროფესიონალი ეს არ გაიმეორებთ. ნუ ყველა ვარიანტში. გადახსენით, ნახეთ შიგ რა დევს, გამოწიეთ. მოდი ვილაპარაკოთ ჯერ არ მომწონს. პისტოლეტში 30 ტყვია რატომ უნდა მიდიოდეს? მოდი ეგრე ვილაპარაკოთ. მაგრამ ჯანდაბას მიდის. აი მაგის ხარჯზე ეს არის გადიდებული. ეს რო იყოს თხელი და ცოტა პატარა, ხო? და თქვა 15 ვაზრა მიდიოდეს, ხო? ან 17. კაი იქნება, ნუ ჩემთვის, მაგრამ მე პატრონეს კაი დიდი ხელი აქვს, ასე რომ იმისთვის.